კონი უნდა წავიდე აქედან. ეს რაღაც ახალია. ვერ ვიკავებ. შემდეგი წვლილი. ვილ დამეხმარე. ზათხარ წაგებისთვის. მე არა, მაგრამ შენ ხარ. არა უშავს იქნები. მე არ წავაგებ. ეს არის მაო. არა მე მომიგებ. ვილ, ვერ წავაგებ. ამასაც ნახავთ. ვილ, არ წავაგებ. ნახავ შედონდლო. რა? ვილ. ვილ, არ წახვიდე, მგონი ჩავიჯვი. წინ. ეს შემი კუშნა ზავისმელი, ამას ვერ ვაკონტროლებ. ო არა. ვილ. ვილ, წნერი. მართო შემა. არა, არა, არა. უბრჩკარა. უბრჩკარა. სუბთავარ. სუბთავარ. არის, შენ მოიგე. არა. მერტო ჩემო. თქვა